შვიდება მეგობრებო ყველას. თქვენ იცით რომ მე ძალიან სპონტანური ვარ და სადაც იდეა მომდის უნდა ჩავწეროთ, თორე გაფრინდება ეს იდეა და სულ დამომივარდება თავიდან და საერთოდ აღარაფერი გამოვა აქედან. ამიტომ ეხა სადაც ვარ იქიდან გიწერთ ამ ლაივს, იმიტომ რომ ესეა საჭირო. ეხლა რაც შეეხება ამ თემას, დიდი ხანია ამ თემაზე მინდოდა მესაუბრა თქვენთან, მაგრამ თუ გამარჯობათ, მოგესალმებით. ხმა როგორ ისმის მითხარით, რა ძალიან გთხოვთ, თუ კარგად ისმის, გავაგრძელებ საუბარს. და ესე იგი, არის ესეთი თემა, რომ პროგრამიდან თავის დაღწევა როგორ ხდება. ყოველ შემთხვევაში, რა მიზნები არის და რა ეტაპებია ამ პროგრამიდან თავის დაღწევის დროს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან ძნელია, პირველი არის პირველი ნაბიჯი. ახლა ნახეთ, არსებობს საქართველოში, მე რასაც ვაკვირდები ახლა, ერთი პროგრამა, ანუ სხვათა შორის ერთი პროგრამა, ერთ-ერთი პროგრამა, რომელიც არის ამპარტავნება. ამპარტავნება, რაც გვიშლის ხელს ჩვენ წინსვლაში, ამპარტავნება, რაც გვიშლის ჩვენ ხელს განვითარებაში და სხვადასხვა რაღაცებში. ხა, ამპარტავნება არ არის მხოლოდ ნეგატიურ ჭრილში. ამპარტავნება შეიძლება პოზიტიურადაც გამოიყენო, მაგრამ არის ესეთი მომენტი, როცა გიშლის შენ, აი თუ გქონია ესეთი მომენტი შენ, რომ გინდა რაღაცის დაწყება და თავში ეს აზრები გიტრიალებს უკან ფონზე, რომ აი ჯერ არ ხარ მზად, არ შეგიძლია, როგორ სხვებს უფრო კარგად შეუძლიათ, მე როგორ აი რო შემეშალოს, მე რა შევრცხვევი და ასე შემდეგ. აი ამაზე მინდა ვისაუბრო დღეს რა, რომ არის ესეთი მომენტი, როდესაც შენ სწორედ ეს თითქოს და არ არის ამპარტავნება, მაგრამ სწორედ ამპარტავნებას მიეკუთვნება ეს ფიქრები. და რატო იცით? საერთოდ აი კითხვის დასმა, რაღაცის დაწერა, რაღაცის გაკეთება, საჯაროდ შენი აზრის გამოტანა, ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი, რომელზეც იმუშავა სისტემამ და დაარღვია ეს პროცესი და თქვა, რომ შენ სანამ ასჯერ არ გაზომავ და ერთხელ უნდა გაჭრა და უნდა დაფიქრდე შენ ნათქვამზე და შემდეგ გამოიტანო ეს რეებს ლაპარაკო და ესეთი პროგრამა ჩაუდეს თავიდანვე სკოლაში ბავშვებს. მეც დიდი ხანი ვიმუშავე ამაზე, რომ ეს პროცესი დამერღვია და ეს პროგრამა დამერღვია და გავსულიყავი ამ ჩარჩოებიდან. და არის ესეთი რამ, თუ არ გადადგი პირველი ნაბიჯი, ვერასდროს ვერ დაიწყებ განვითარებას, გამოსვლას ამ ჩარჩოდან. სულ იქნები იმ ჩარჩოში გამოკეტილი და სულ გეგონება, რომ მე არ შემიძლია, სად შემიძლია, მე როგორ სხვებს უკეთესად შეუძლიათ, მე ამაში გამოცდილება არ მაქვს, გამოცდილება თუ არ მიიღე, შენ ვერასდროს ვერ გაიგებ, ვერ გააგებინებ შენს მეს, რომ შენ შეგიძლია. სულ ერთია, შეიძლება შეცდომებზე ისწავლე, მაგრამ შენ მაინც შეძლებ. აი მაგალითად არის ესეთი მომენტი რა. ეხლა როდესაც ამ ციგზე ვმუშაობთ ჩვენ ორი ადამიანი, მით უმეტეს ორი ადამიანი, როცა მუშაობს, იქ კიდე სხვა კონფლიქტები ჩდება, სხვა სირთულეები და ასე შემდეგ. არის ესეთი მომენტი, რომ პირველი ნაბიჯის გადადგმა. აი ახლა მაგალითად ძველი გერმანულიდან თარგმნა ქართულად და შემდეგ ამის ფორმულირება იმ ენაზე, რომელენასაც ფლობ ნახევრად, ანუ მე ვამბობ, რომ ქართულ ენას ბოლომდე ვერ ვფლობ, იმიტომ რომ მე ქართული სკოლა ესეთი რომ ვთქვათ არ გამივლია თავიდან ბოლომდე და ამიტომ ვამბობ რა, რომ 100%-ით ქართულ ენას ვერ ვფლობ და ვერც ვერავინ ვერ ფლობს 100%-ით ქართულ ენას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ვარ ჩლუნგი ან დებილი ან ჩამორჩენილი ან რაღაც. ეს ნიშნავს იმას, რომ მე ის თვისებები მაქვს, რა თვისებებიც შემიძლია რომ ავიღო, გამოვიყენო, როგორც აინშტაინი ამბობს, თევზებს ნუ მოსთხოვ ხეზე სოციალს, ხეზე აძრომას, შენ უნდა დაინახო შენ თავში რა არის პოტენციალი და ამ პოტენციალს მიხედო. მაგალითად შეიძლება სადღაცა რაღაცა ძალიან ბევრი შეცდომა გავიდა ამ ტექსტში, ხო, თქვათ. მაგრამ ამ ტექსზე ერთი წელია ვმუშაობთ, ორი წელია, თითქმის მეორე წელი დაიწყო და გვიშლის რაღაც ხელს, რაღაცას ნუ ეხა რაღაცა, ეხა ენოქის ციგნის თარგმნით და ენოქის ციგნის გამოშვება, ეს არის უდიდესი, ეს არის აღდგენა იმ წერილის, რომელიც დაკარგეს, ხვდები? და ეხა რომელი ერთი ბოროტი ძალა დაგრთავ შენ ნებას, ისი ადვილად რომ გამოაქვეყნო ეს ტექსტი რა. და ამიტომ რა ხდება, იცით მეგობრებო,
გადაახდი შენ ჩრდილს და თქვი, ეს არის პირველი ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი აუცილებლად შესაძლებელია. იშვიათ შემთხვევაში არ არის, არ გადაგიტრიალდება, მაგრამ პირველი ნაბიჯი აუცილებლად იქნება არასტაბილური. იმიტომ რომ ეს არის პირველი ნაბიჯი. როდესაც პირველი ნაბიჯი გავ, იქ უნდა იცოდე და ეს მოსალოდნელია და ბუნებრივიც არის, რომ ის ნაბიჯი არ არის მყარი. მყარი იქნება ის ნაბიჯი, როდესაც შენ პირველ ნაბიჯს გადადგავ და აფიქსირებ, რომ იქ ესე უნდა იდგეს, იქ შეცდომები არსებობს, აქეთ უნდა გადმოხარო, იქით გადახარო ფეხი, რომ მყარად დაადგა და შემდეგ მეორე ნაბიჯი იქნება უფრო მყარი. აქედან გამომდინარე, შენ ვიდრე შენს თავში ჩაჯდები და იფიქრებ, რომ აი რა სიტყვიან და რამდენი შეცდომები იქნება და ას და ის და ეს და ვერავინ ვერ გეხმარება ამ ტექსტის გადათარგმნაში, რა არის ეს უპატრონობა. მოკლედ, ისეთ თემებს ვეხები, რომელსაც ვერავინ ვერ ეხება ჩემს გარდა როგორც ჩანს და ამიტომ მარტო მიწევს ხოლმე ბრძოლა, ანუ ნაბიჯების გადადგმა. და არ არის ეს აუცილებელი, რომ აუცილებლად პერფექციონი, ანუ პერფექტი იყოს, ანუ სრულყოფილი იყოს პირველი ნაბიჯი, მაგრამ თავარია პირველი ნაბიჯი გადაიდგეს. როდესაც პირველი ნაბიჯი გადაიდგება, იქ გამოჩნდება გზა. შემდეგ დაინახავ შენს შეცდომებს იქ, აქ, აქეთ, იქით, მარჯვნივ, მარცხნივ, წინ, უკან და ასე შემდეგ და განავითარებ ამ ყოველთვისები და როდესაც ამ მეთოდს მიმართავ, რომ ჩარჩოდან გაარღვი და იტყვი, რომ არ მაინტერესებს, მე პირველი ნაბიჯის გადადგმა მინდა, აი ეს არის მიზანი სწორედ, პირველი ნაბიჯი, გადადგი პირველი ნაბიჯი. შენს ინტუიციას მიენდე, შენს მიზანს, რა მიზანიც დაისახა შენმა შინაგანმა, ხო? და როდესაც ამას გააკეთებ, მეგობრებო, ხო? შენ ხვდები, რომ ჩარჩოში იჭექი აქამდე, აი ამ ჩარჩოში სულაც, აი თუნდაც ჩემი პირველი ვიდეოები რო ნახოთ, იქ მძლივს მეტყველებ, ხო? ეხლა ეს სწრაფად ვერ საუბრობდი თავიდან და ვიცოდი ეს როგორ არ ვიცოდი შინაგან დისკომფორტს განვიცდიდი, ეხლა რა თქმა უნდა თან ხვდებოდი იმას, რომ ვერ საუბრო, მაგრამ ჩემთვის იყო ის ნათელი და გააზრებული მქონდა ის, რომ ეს არის პროცესი, პირველი ნაბიჯის პროცესი. შენ ეხლა ეს თუ არ გააკეთე, ვერასდროს ვერ გამოხვალ იმ მდგომარეობიდან, რომელშიც ხარ. აი მაგალითად ის, რომ გაიწორთო, გაწორთნა მეტყველება, გაწორთნა ესა თუ ის საკითხი, თუნდაც ჩემ საკითხში ეს იყო მეტყველება, იმიტომ რომ ხა როდესაც 14 წელი ქვეყნიდან გასული ხარ, გადაჩეული ხარ აქაურ მეტყველებას და თუ ეხლაც ვამჩნევ ხოლმე ჩემს გრამატიკაში შეცდომებს გერმანულ და თარგმნი ქართულს, ესე მეტყველების დროს ხდები. აი მაგალითად მაგალითები არის ძალიან იოლი, ხო, აზრის გამოტანა და არა აზრის გაკეთება, ხვდები? აი ესეთი რაღაცები არის ახლა კიდევ გაპარული ჩემს მეტყველებაში, მაგრამ ეს პირველი ნაბიჯი და მეორე ნაბიჯის შედეგია და არა სრულყოფილი. ეს სიარული არ სრულდება, მეგობრებო, სულ მიდიხარ, ვითარდები და რა თქმა უნდა ამაში იხვეწები. ეს არის, მე შევამჩნი არაერთ ქართველში, იმიტომ რომ მიწევს ადამიანთა საუბარი და მათი შეფერხება არის ხოლმე ის, რომ რა სიტყვიან სხვები. არ შემიძლია, მე აი ამ რო დავუშვა შეცდომა, მე სირცხვილი არ არის, სირცხვილი არაფერი არ არის. სირცხვილი არის ის, რომ ერთად გზად გახარ. აი ეგ არის სირცხვილი. შენ თუ არ ვითარდები და ის არ იყიდი იმ თვისებას, რომ შეიძლება შეცდომები დაუშვა და ეს ბუნებრივია, ამის ყიდვა ნიშნავს იმას, რომ ნუ ეხლა ის გერმანულად გადმოთარგმნე, ამის ყიდვა ნიშნავს იმას, რომ წახვიდე ამ რისკზე, ხვდები? და წახვიდე, უნდა წახვიდე რისკზე, რა სხვანაირად არ გამოვა. და სწორედ მე საქართველოში ვაკვირდები იმ ხინჯებს, რაც შემოიტანეს, ანუ სად დაარტყეს ხალხს, სად დაბლოკეს ხალხი, იმიტომ რომ უნიჭიერესი ხალხია ქართველი ხალხი, იცოდეთ რა, აი უნიჭიერეს შეიძლება გადაუსროს ყველას და გადააფრინდეს თავზე და არ სურდათ ეს, რა თქმა უნდა, და დაადეს ბლოკები რაღაცა სისტემებმა, დაადეს ბლოკები ზუსტად სკოლებში და ზუსტად აღზრდელობით მეთოდებში. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის, ახლა ფსიქოლოგები ამაზე მუშაობენ, შეიძლება თანხები იხადო და ის, მაგრამ ძალიან ადვილია რა, უბრალოდ გადადგი პირველი ნაბიჯი, სულ ერთია და დაუშვი შეცდომა, დაქცინება, ეგეც ნაწილია, ეგეც იმ პროცესის ნაწილია, რომელსაც პირველი ნაბიჯს მოაქვს, რომელიც პირველ ნაბიჯს მოაქვს. და იყავი ამისთვის საათ, მზად ყოფნა არის ყოველთვის გამარჯვება. და თუ კი შენ შიშით გადადგავ ნაბიჯს, რომ აი ეს ამას იტყვის,
დაწმუნებული ხავი რომ იტყვის ყოველთვის, რაც არ უნდა 100%-ით კარგად გააკეთო რამე, მაინც ვიღაცა რაღაცას იტყვის. არ არსებობს დღესდღეობის სოციალური სფერო, რომელიც ხინს არ მოგდებს ნებისმიერ შემთხვევაში. ამიტომ თუ კი მაინც და მაინც ხალხი მაინც ამას აკეთებს, ხო? машин рага рага азрия кшенс укан ану штавшекавებას რა რა აზრია ხო არის მნიშვნელოვანი რომ შენ განვითარდე ხო და აზრი არა აქვს შენ იჯდე იმის იმიტომ რომ ვინმე რამე არ თქვას არამედ გადადგი პირველი ნაბიჯი და ზუსტადაც რომ თქვას ზუსტადაც რომ იმან რაც თქვა და სხვა ვიღაცებმა რაც თქვეს იმის ნიადაგზე განვითარდებით თქვენ ამიტომ რა უნიჭიერესი ადამიანები ამბობენ ამას, რომ აი პერფექციონიზმი არის ერთ-ერთი ამპარტავნების ერთ-ერთი თვისება. უნიჭიერესი ადამიანები ამბობენ, რომ ჯერ არა, ჯერ ვერ ვიტყვი, არ შევწხვე. აი ეს არ შევწხვე არის მათი ბლოკი. უნიჭიერესი ადამიანების ბლოკი, იმიტომ რომ მათ იციან, რომ ყოველთვის სრულყოფილი არ ხარ, სრულყოფილი არასდროს არ ხარ და მათ იციან, რომ სადღაც შეიძლება შეცდომა დაუშვა და ეშინიათ ამ გარღვევის, ამ ჩარჩოს გარღვევის და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რა, თუ კი შენ იცი, რომ შეცდომა არის ბუნებრივი და ეს არ არის კატასტროფა, მაშინ შენ ყოველთვის მზადყოფნაში ხარ პირველი ნაბიჯის გადადგმისთვის. ამიტომ მეგობრებო ძალიან გთხოვთ ეს პროგრამა გააცნობიერეთ თქვენს თავში და სხვადასხვა სახით არის ეს პროგრამა გამოვლენილი ჩვენს თავში. აი მაგალითად ეს რა დებილური კითხვა თავში, ეს რა კითხვის დასმის რო ეშინია ადამიანს, ესეც ბლოკია. და კიდევ არის ის ბლოკი, რომ ვიღაცა რაღაც კითხვა, რომ დასვა და რომ დაიწყებენ ხოლმე ზურგს უკან, ეს რა კითხვა და სო არ იცის, არ იცის, იქნება არ იცის ამ ადამიანმა და უნდა ისწავლოს. ამიტომ შენ არ უნდა განიკითხო ამ საკითხში. შენ თუ არ განიკითხა, უკვე განკურნებული ხარ ამ ბლოკისგან. მაგრამ შენ თუ სხვას განიკითხა ამ საკითხში, შენ დაზიანებული ხარ, ამ ჩარჩოში ხარ და განსაკურნი ხარ. როდესაც შენ აღარ განიკითხავ სხვას რა ამა თუ იმ საკითხში, ესე იგი შენ თავად განკურნებული ხარ. ვინც ხშირად განიკითხავს სხვას, ხომ იმ საკითხში არ არის განკურნებული. აი მაგალითად როგორც მე ეხლა მომიხდა იმ საკითხში განკითხვა, რა საკითხშიც განვი ვამხელდი მე პატრიარს, ხო? ამ საკითხში განკურნება მომიწია მე. მე ჩემ თავს ხედავდი, მას ხედავდი და როდესაც შენ თავს არ არსებობს საერთოდ ფსიქოლოგიაში ესეთი მომენტი, ვიღაცა განიკითხო ისე, რომ შენ თავში არ ხედავდე იმ ხინჯს. ყველაფერი რა ხინჯით შენ თავშია, იმას ხედავ სხვაში. უფრო სწორედ, რასაც შენ სხვაში ხინჯს ხედავ, ის შენშია. ეს 100%-ით ესია რა. და როდესაც შენ დაიწყებ, ან როდის მიხვდები, რომ შენ უკვე განკურნებული ხარ, როცა შენ აღარ გაქვს იმის სურვილი, რომ სხვა განიკითხო ამა თუ იმ საკითხში. დიდი გადალაგება ხდება პლანეტებზე, ესა გამარჯვების დრო, როცა დგება საუკუნების მანძილზე ბოროტება, მთავრდება და შედის გამარჯვების ფაზაში, უფალი გაგვახარებს მალე. გაიხარე რამაზი, ნამდვილად ესია. ხო, და ამიტომ მეგობრებო, იცოდეთ რა, რაც ემოციას იწვევს თქვენში. აი, სხვა ადამიანს დაინახეთ და დაინახეთ მასში, ეს როგორ რაცვია. ეს განსაკურნია თქვენში. თქვენში არის ეს ამპარტავნება განსაკურნი. განკურნებული ადამიანი არასოდეს არ შეხედავს ადამიანს და არ დაიწყებს იმის განკითხვას, ეს ან რაცვია, ან როგორ საუბრობს, ან როგორ გამოიყურება, ან როგორ დაუარცხნელი თმები აქვს, ან რას სუნი აქვს, ხდები? როგორც სამწუხაროდ ნარიმანის კარზე ხშირად გავიგე მე ზრდასრული ადამიანებისგან სხვა პირზე, რომ სუნიანო. აი ეს განკურნებული ადამიანის თვისება არ არის. ხვდები? ეს არის დაცემული სულის თვისება, რომელიც ასევე ვანუგეშები ხალხს, რომელიც ჯერ განსაკურნია, ჯერ ყველა განსაკურნები ვართ ჯერჯერობით. არ გეგონოთ, რომ ვინმე განკურნებულია ბოლომდე და მიზანი სწორედ ეს არის, რომ განვიკურნოთ, ანუ ჩვენ როგორც კი, ანუ თავის შენ თავზე მუშაობა არის ეს. დაიჭირე შენ თავი, რომ ვიღაცას რაღაცაში განიკითხა, თუ შეგიძლია, ან თუ არის სული მზად. შემოტრიალდი შენ თავისკენ და კითხე შენ თავს,
ო, აი, აქ ვარ მე განსაკუთრებით და ვიმუშაო ამ საკითხში, ჩემ თავზე ჯობია. სანამ შენ სხვაში ხედავ ჭარწონიანობის, განკითხვის უნარს, სანამ შენ სხვაში ხედავ დაცემული ადამიანის განკითხვის უნარს, სანამ შენ თავში ხედავ სხვაზე თავის მაღლა დაყენების ხინჯს. ხო, ამიტომ გევალება შენ, იქამდე არ ხარ განკურნებული, ამიტომ გევალება შენ, რომ შენს თავში ჩაიხედო. შენ, აი, მე მიხარია ხოლმე ესეთი ადამიანების ნახა, სადაც ვისშიც აღმოვაჩენ ხინჯს. რატომ იცით? მე ზუსტად ვხვდები სად ვარ განსაკუთრნი ჯერ კიდევ. ხინჯის განკურნება ხდება იქიდან, რომ შენ შეგხვდა პირი, რომელმაც შენ დაგანახა შენ თავში რა ხინჯია. ამიტომ მე თუ აი ვთქვათ, პარტავნების ხინჯი უკვე განვკურნე, ახლა ვეძებ სხვა ხინჯს, თუ რა ხინჯია კიდე ჩემში, ხო? და საბოლოოდ პატრიარქს მივადექი, რო იცოდეთ რა. და საბოლოო ჯამში პატრიარქთან განკურნების პროცესი როცა იყო, აი თქვენი თვალით იხილეთ, რომელმაც თვალი ადევნა, ეს იყო განკურნების პროცესი, როდესაც ადამიანს ხედა უძლურს. ანუ უძლურია ის ადამიანი. ესე იგი, შენც უძლური ხარ. შენ თუ ხედავ იმ ადამიანს, რომ უძლურია, ხო? ესე იგი, შენშიც არის რაღაც უძლურება. ანუ რაღაც კი არა, 100%-ით უძლურება. შენ თუ უძლურება გაღიზიანებს სხვაში, შენ თავშია უძლურება. როგორც კი შენ მოგეშვება სხვისი უძლურების განკითხვის სურვილი, ესე იგი, განკურნებული ხარ და სულ უკვე იცი, რომ განკურნებული ხარ. აი, ესენია ეს საკითხები დღეს, რაც მინდოდა მეთქვა, რომ ეს ჩარჩოებიდან გასვლა რას ნიშნავს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მიხვიდეთ მჩხიბავთან, მოახსნევინოთ ჯადოები, რაღაცა, ფულები იხადოთ. ეს უბრალოდ თქვენ შეგაფერხებთ თქვენ თავში მოგზაურობისგან. და თქვენ თავში მოგზაურობა არის ერთადერთი უნიკალური საშუალება, რომელიც განგკურნავთ სამუდამოდ. არ დაგჭირდება თქვენ სხვისი დახმარება, მჩხიბავების დახმარება, ეზოთერიკების დახმარება, მღვდლების დახმარება. თქვენ უკვე თქვენ თავზე ავტონომიურად მუშაობთ. ანუ თქვენ შეგიძლიათ თქვენი თავის საკუთარი, არც ექიმი დაგჭირდება სხვათა შორის. და აქედან გამომდინარე არის ის, რომ განწმენდილი ადამიანი, ანუ უკვე წმინდანი, რომელიც არის, ხო, უკვე არის მდუმარებაში. აღარ განიკითხავს, აღარც სურს, რომ ვინმეს ჭკუა ასწავლოს და აღარც აქვს მოთხოვნილება, რომ ვინმეს რამე გააგებინოს. ასე რომ, მეგობრებო, დავფიქრდეთ ამ საკითხებზე და ჩავიხედოთ, შემოვუტრიალეთ ჩვენ თავს, სხვები არიან ჩვენი სარკეები და ეს დავინახოთ ჩვენ. სხვაში რასაც ხედავ ხინჯს, ის შენშია, რაღაცა სხვა ფორმით. იგივე ფორმით შეიძლება არა, მაგრამ ეს საკითხი სხვა ფორმით შენში აუცილებლად იქნება განსაკურნი. გემშვიდობებით ახლა და მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ ბედნიერ დღეს.